ვედაში ყველაზე მაგარი წვილი ვართ. ამ ბოლოს დამჩემდა ფიქრი და ანგესი. სიყვარულს ძალიან ხმამაღლა ყვირი ვარ. სიყვარულს ყვირი ვარ და შენ კი არ გესმის. დაცურავს კალმახი და ჭალის კანაფებს, მიყვარს სადღაც და ვეჩვევი ხეტიალს. შენსავით ამ ქვეყნად არ ნატროფ არაფერს, თუმცა ძაღლის ყველაზე უბედო ბედი მაქვს. წვებიან დღეები, მოდიხარ ჩემთან და წემსივით გარეკავ ამ დარდს და კაიშანს მზეც ისევ გაწვება დაღლილი კლდესთან და თუ ლექსებ აცრილი საღამო დაეშვა კვლავმუზას ვისტუმრებ ცნობების ექიმებს. ისევ პოეზია, ღამე და ანკესი, სიყვარულს დუმ ვარ და სიყვარულს ყვირი ვარ და იცოდე ნეტავ შენ ვერ თუ არ გესმის. მიყვარხარ ეს ისე, მიკვდება გული და კანაფის საშინელ სიცილით ტირი ვარ. მე თუ ვარ ხიზელი ძალიან ცუდი, დათუმთრალი ყველაზე მაგარი წყვილი ვარ.